ქართული ოცნების საგარეჯოს მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი თინათინ ხიდაშელი სოფელ ნინოწმინდის მოსახლეობას შეხვდა. ხიდაშელმა სოფლის მოსახლეობის პრობლემები მოისმინა და მათი გადაჭრის გზებზე ისაუბრა. მაჟორიტარობის კანდიდატის განცხადებით კოალიცია ქართული ოცნება აქცენტს თითოეული ადამიანის კეთილდღეობასა და ღირსეულ ცხოვრებაზე აკეთებს და კოალიციის და მისი გამარჯვების შემთხვევაში მათი პრობლემები სახელმწიფო დონეზე მოგვარდება. აღსანიშნავია, რომ კანდიდატმა სოფლის ამბულატორია დაათვალიერა და თანამშრომლების არსებულ მდგომარეობასა და პრობლემებზე ისაუბრა. ყველა ოჯახზე ერთ ადამიანზე იქნება. არ არის პირობები და ხალხი გარბის, კაცო გაურბის სოფელს. გზა არ არის, წყალი არ არის, ეს არ არის, ტრანსპორტი არ არის. ადგება ყიდი სახეობას და ყიდულებს სადღაცაც და მიდის და ცხოვრობს სადღაც. პენსია რა არის? 100 ლარი პენსია, 46 ლარი ფულში გადაიხადა, დანარჩენი არაფერი აღარ უნდა ადამიანს. სათმენი ამ რა თმინდა იმისთან ასავატყოფო რომ თურმე შესულა, ერთი შესულა იქ რომ მარტო შეხვიდე 30 ლარი უნდა გადაიხადო. მე პენსიონერმა როცა რომ საოპერაციო და ინვალიდებული ვარ, როგორ მივიდე ერთთან როცა მე პენსიის გარდა არაფერი გამაჩნია. ეს არის ის ადგილი რომელიც მე მაკავშირებს საგარეჯოსთან. მე ფაქტიურად აქ გავიზარდე ამ სოფელში და ეხლა შემეშულებით აქ არიან, ყოველ ზაფხულს ატესტებიან, აქ სახლი გვაქვს, ხალხს აქვს აბსოლუტურად ფანტასტიკური პრობლემები 21 საუკუნესთვის. მე ვფიქრობ რომ ამ სოფელში ძალიან კარგად ჩანს ამ ქვეყნის პრობლემები, სოფლის პრობლემები, როგორ იცლება სოფელი ყურადღებობის და პატრონობის გამო.